სანამ ვიდეოს უყურებთ ხალხო, მინდა გითხრათ ასეთი რაღაც რამ, რომ შემოხვალ Discord-ზე გაიარეთ ვერიფიკაცია, რადგან ძალიან ბევრი ადამიანი შემოდის და ამ ჩატებს ვერ ხედავენ რა. ასევე, ვისაც live trading-ის შედეგები გაინტერესებთ, live trading-ს გახსნით და უყვებით და ნახავთ, რომ ეს ყველა ტრეიდი არის გახსნილი live-ზე. ასევე პროფიტებით თუ ჩამოხვალთ, ნახავთ, რომ იგივე ტრეიდებია გახსნილი, რასაც მე ვხსნიდი რა. აი აქ განახებთ. რაც ჩემი ტრეიდებია. ეხლა კიდევ უყურეთ ვიდეოს. მოგესალმებით, მოკლედ დღეს მინდა განახოთ live trading-ის შედეგები. როგორც იცით, სამი კვირა Axiom-ზე, ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც აღწერაშია, უფასოდ იყო live trading-ი. იმისთვის, რომ ხალხისთვის მენახებინა თუ რა ის მართლა live trading-ი და ხალხს დაენახა და წამიკითხა მათთან ერთად მარკეტი რა. ჯამში გავხსენით 6 ტრეიდი სამ კვირაში, მოვიგეთ ხუთი ტრეიდი და წავაგეთ ერთი ტრეიდი. წინა კვირას მხოლოდ ერთი ტრეიდი გავხსენით, რომელიც წავაგეთ. პირველ კვირას სამი ტრეიდი გავხსენით, რომელიც სამივე მოვიგეთ და ამ კვირას გავხსენით ორი ტრეიდი, რომელიც მოვიგეთ. ეხლა ნახეთ. 83% win rate გვაქვს სამ კვირაში და გაკეთებულია 5-6% რა. გააჩნია, ვინც სადამდე გაჰოლდა. ანუ ამ კონკრეტულად რა აკაუნტზეც ვხსნიდი ამ ტრეიდებს 5%-ია გაკეთებული. მაგრამ იმიტომ არის ამ აკაუნტზე 5% გაკეთებული, რომ აქ ნაადრევად გამომიყვანა და აქაც break-even-ზე გავამაგდო partial-ის შემდეგ რა, 1-2-თანო partial-ი შევხსნით, ანუ 1-2 risk reward ratio-სთან. Live trading-ი დავიწყე 21 რიცხვში, ივლისის 21 რიცხვში და დღეს არის 5 აგვისტო რა. 4 აგვისტოს დავასრულე public live trading-ი რა. 5-6% გაკეთდა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყოველთვე 5 და 6%-ს და რავი 8%-ს გავაკეთებთ რა, რადგან ტრეიდინგია, შეიძლება რამდენიმე კვირა break-even-ი იყო, შეიძლება ერთი თვე break-even-ი იყო, ან შეიძლება ერთი თვე წაგებაში წახვიდე რა. მთავარი რა არის სისტემატიურობა და ამის გაკეთება შეგეძლოს წლები რა. კიდევ ჩემი მთავარი მიზანი იყო ის, რომ ანუ ეს YouTube-ზე, TikTok-ზე რომ ხვდება რა, ლაივები ეხლა ძალიან ბევრია. ანუ პროსტა ზიან, აზიაზე ზიან ხოლმე უცხოელები და რავი, დღეში ხსნიან სამ, ოთხ, ხუთ ტრეიდს რა. ეგ არ არის ხალხო ტრეიდინგი, ანუ 2000 დოლარით რო შედიან 50000 აკაუნტზე და ძალიან ბევრს რო რისკავენ, არა. ეს არის ნაღდი ტრეიდინგი რა. სულ ექვსი ტრეიდია გახსნილი. ყველა A+ სეტაპი, ყველას განვიხილავ სათითაოდ მიმდევნო ვიდეოში. და 80-100 კაცის თვალწინ იყო ეს ტრეიდები გახსნილი რა. შემოდით აქსიომზე, ძალიან მალე ჩართინგ სესიები ჩარტდება სრულიად უფასოდ, კვირაობით ხოლმე, ასევე ძალიან ბევრი უფასო მასალა იქნება, უფასო ლექციები და ვებინარები. ოთხშაბათი, ხუთშაბათი ვგეგმავ, რომ ასე ვთქვათ, ორ კვირაში ერთხელ ხოლმე უფასო live trading-ი გავუშვ. ამიტომაც შემოდით აქსიომზე, ლინკი აღწერაშია.